Da ubrundit pirdapir etershi gadatsemis bolos stumrebtan ertad Sapatriarkhos Samedicino Tsentris tsarmomadgenlebi kalbotoni Nino Mžavanadze da Khatuna Guchmazashvili gveqvnen studiashi mogesalmebit. Madlobas mogaxsenet chventan mobzanebistvis. Ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ძალიან სასიამოვნო მოვლენაზე. ეს არის საპატრიარქოს ინიციატივა. თქვენ მიბრძანდებით პერიოდულად სხვადასხვა ეპარქიაში საქართველოს რეგიონებს მოიცავთ და იქ მკურნალობთ, ვთქვათ, პაციენტებს, ადამიანებს და მინდა გკითხოთ თქვენი ბოლო აქტივობები რას უკავშირდებოდა, ვთქვათ, რომელი ეპარქიები მოიარეთ და სად რა საგანმანათლებლო საქმიანობასაც ეწევა როგორც ხო, საგანმანათლებლო და კურნალობის სრულ კურსს უტარებთ, როგორც ვიცი, პაციენტებს. ეს ჩვენი, ესე იგი, წმინდა ნინოს ექიმთა საზოგადოება შეიქმნა 2008 წელს. ჩვენ გვაერთიანებს ძალიან ბევრი ექიმები ვართ გაერთიანებული ამ ჯგუფში. საპატრიარქოსთან გვაქვს მემორანდუმი გვაქვს და როცა გვეკითხებია რომ რატო შეიქმნა ეს ჯგუფი. საინტერესოა. ეს ჯგუფი შეიქმნა ჩვენი უწმინდესის დიდი სიყვარულით. გამო. იცით, როცა გვეკითხებიან, ჩვენ ვეუბნებით რომ აი ყოველას უწმინდესი ყოველას უყვარდა ამ სიყვარულს სხვადასხვანაირად გამოხატავენ. ზოგი თქვა სიმღერას, ლექს უძღვნის და აი ამ ექიმების ჯგუფმა გადაწყვიტა რომ მოუაროს უწმინდესის შვილებს, ანუ ბერ მონაზვნებს. აი ეს სიყვარული გვაერთიანებს ჩვენს უყველას ექიმებს და გასვლები გვაქვს ბევრს ვერ იმიცით წელიწადში 4-5 გასვლა გვაქვს და აი დღევანდელ დღისთვის 35 მონასტერში ვართ ნამყოფები. აჰა. არ არის მცირე ციფრი, მინდა გითხრათ? მე მგონი არა. და თქვენ ბძანთ სხვადასხვა სპეციალობების ექიმებს აერთიანებს. აი ძირითადად აი როგორც ჭირდებათ იმის მიხედვით ხდება გადანაწილება. აი ახლა გეტყვით როგორ ხდება საერთოდ ჩვენი გასვლა. ჩვენი გასვლა ჯერ ეს ერთი პირველ რიგში უკავშირდებით მეუფეს. იმ ეპარქიის მეუფეს, რომ სადაც მივდივართ. იქ ხვდება მეუფესთან მერე გვეუბნება რომ რომელ მონასტერში, იმიტომ თქვენ იცით რომ ეპარქიებში ბევრი მონასტერი არის და თავარი მონასტერი სადაც უფრო მეტი ბერ მონაზონია, იმ იღუმენს უკავშირდები. ის გვეუბნება რა სპეციალისტები ჭირდება. მერე სად ვიქნებით, აი სად უფრო ადვილია, იმიტომ რომ ჩვენ კი არ ჩერდებით, აი რომელიმე პოლიკლინიკაში კი არა, პირდაპირ მივდივართ იმ მონასტერში და იქავართ. იმიტომ რომ და რა არის საინტერესო, იცით, როცა ჩავდივართ ყოველთვის აი ეს ბერმონაზვნები თვითონ კი არ მოდიან, რომ აი პირველ რიგში აი ჩვენი მრევლი, მრევლში ჩვენ საერთოდ ბერმონაზვნებისთვის ვართ, მაგრამ აი ყოველთვის გვეხვეწება, რომ არა, ჯერ ისინი, გაიგეთ, ჩვენ ვეუბნებით რომ კი, მაგრამ ჩვენ დახმარებას მე ვერ გაუწევთ იმ მოსახლეობას, აი თქვენთვის შეიძლება რაღაცა საპატრიარქოში ან წამალი იყოს ან რაღაც ჩვენ და არაო, ჩვენ მე ჩვენ მაინც მაგად გაუნაწირეთ, ჩვენ მაინც მაგად დავეხმარებით. ეს ნუ არ ვიცი, ესეთი ზრუნო არის მაგათი ამ ხალხის მიმართ, რა ვიცი. გაუტო ხათუნა, საინტერესოა თქვენი აქტივობებიც, როგორც მე ვიცი, ტუბერკულოზის ცენტრსაც ხელმძღვანელობთ და ასევე აქაც ხართ ჩართული და გაერთიანებული, ხო? აი, რა ხდება თქვენი კუთხით, რამდენად გაიზარდა ეს საგანმანათლებლო მოღვაწეობა და რამდენად ბევრი მონასტერი მოიცვა უკვე? ჩვენი პროექტი ცოტა განსხვავებულია. ჩვენი პროექტის ხელმძღვანელი გახლავთ იაგო კალანდაძე, რომელიც არის უწმინდესის მრჩეველი სამედიცინო საკითხებში. ჩვენ ჯგუფში არის ქალბატონიც ისანა შარტავა და ტუბერკულოზის ცენტრის განყოფილების ხელმძღვანელი ლეილა ბოგინაშვილი და მე თქვენი მონამორჩილი. ჩვენ მოიარეთ თითქმის ყველა ეპარქია საქართველოში. სადაც ჩავატარეთ საგანმანათლებლო საუბრები, ამ საგანმანათლებლო საუბრების აუცილებლობაზე მე თქვენთან წინა გადაცემაში ვისაუბრე, რომ ეს არის ინფორმირებულობა, ნახევარი საქმე, ესე ვთქვათ. დიახ, ინფორმირებულობა, რომ ტუბერკულოზის პრობლემის გადაჭრაში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია საზოგადოების განათლებას, და რადგანაც სამონასტრო კრებული არის ჩვენი საზოგადოების ის ნაწილი, ძალიან დიდი და საპატიო ნაწილი, ამიტომ ეს ნაწილიც უნდა მოგვეცვა. და ამაზე ჩვენ გვაქვს, ამას ძალიან დიდი გაგებით შეხვდა უწმინდესი, გვაქვს უწმინდესის კურთხევა და
ბოლო ჩვენი გასვლა იყო სენაკის ეპარქიაში, ძალიან ისეთი შთამბეჭდავი და ნაყოფიერი. შედეგი თქვენ როგორც ექიმები რამდენად კმაყოფილი ხართ, იმიტომ რომ ქალბატონმა ნინო ბრძანა ახლა რომ გასაგებია ჩემთვის აბსოლუტურად მათი მზრუნველობა და სიყვარული ზოგადად ადამიანების მიმართ და იმ მრევლის მიმართ, ვინც დადის ამა თუ იმ ეპარქიის მონასტერში და ეკლესიაში, რომ უნდოდათ მათ დახმარებოდნენ პირით, ხო? აი თვითონ რამდენად მოყვებიან თქვათ, ხომ არ უჭირთ, ხო, აი თქვათ შესრულება იმ დავალებების, რასაც აძლევთ თავიანთი ცხოვრების წესიდან და რეჟიმიდან გამომდინარე უნებებიდან. დიახ, აი ზუსტად თქვენ იცით, აი ახლა ბოლო შემთხვევას მოგიყვებით. ერთ ბერს წავყევი გამოკვლევაზე, კუჭნაწლავის პრობლემა ქონდა და გამოკვლევის შემდეგ ექიმმა დაუნიშნა მკურნალობა და ეუბნება, რომ ოთხჯერ კვების მერე უნდა მიიღოთ ეს წამალი და ოთხჯერ უნდა მიიღოთ ეს წამალი, ესე იგი ოთხჯერ უნდა მიიღოს საჭმელი. უცებ მესმის ეს ექიმი მეძახის, რომ ნინა იცი რა, ოთხჯერ არ ჭამს ეს და როგორ მე მივედი ახლა, თუ წარმოიდგენ ბერი ახლა ოთხჯერ რომ დაჯდეს და ჭამოს. ხო და ეგრევე გამოსავალი ვიპოვე, რომ მეუთხარი მამაო მეთქი სეფისკვერი გააქვთ მეთქი, ხო სულ კიო გვაქო და სეფისკვერი და წყალი მეთქი, ხო შეგიძლიათ ოთხჯერ რომ მიიღოთ ამას, რა თქმა უნდა, ხო და მიაყოლეთ წამალი მეთქი. ეს გამოსავალი, კი გამოსავალი ნახეთ. ისე რომ მაინც გემორჩილებიან და ასრულებენ იმით, ცდილობენ. აი მინდა გაჩვენოთ ჩვენ აი ეს ანკეტებია, აი ესეთი ანკეტებია, რომელსაც ჩვენ ვავსებთ, აქ წერია სახელი, მონასტერი, წინამძღვარი, ყველაფერი. ამას ექიმი, თითო ექიმი, ვინც გასინჯავს, ამას ავსებს და ამას უტოვებთ. უკვე შემდეგში, აი თქვა, ჩვენ ადგილზე უკეთებთ ეხოსკოპიის გამოკვლევას, კარდიოგრამა, ყველაფერი, ეს იწერება აქა და შემდეგში, აი თქვა, რაღაცა გამოკვლევა რო ჭირდება, უკვე ჩვენ გვაქვს სახეზე ეს ანკეტა. დიახ. აი ესევე ჩვენთან აი გაჩვენებთ, აი წმინდა ნინო საზოგადოების ვიზიტების მონა. აი რამდენი მონასტერში, რამდენ მონასტერში ვიყავით, რამდენი ნახეთ, რა გამოკვლევა ჩაუტარდა. აი ეს ყველაფერს აბსოლუტურად თამარ ჩლაიძე, ჩვენი თანამშრომელი საპატრიარქოს და აი ამას ყველაფერს აბსოლუტურად, აი ესე გვაქვს 200 აბსოლუტურად ყველაფერი. ბევრი დრო არ დაგვრჩა და სამომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ, თქვათ, აი რა საპირებ, იგივე საქმიანობას გააგრძელებთ? იგივე საქმიანობას გააგრძელებთ. ჩვენი უახლოესი გეგმა, ქაპიტონ ნინო, მოგახსენებთ? ეს 24, აი ახლა კვირას გავდივართ, ძალიან დიდი ღონისძიებაა, მივდივართ 35 ექიმზე მეტი, მე მგონი, ხირსაში. ხირსას მონასტერში, იქ არის ორი ძალიან დიდი სოფელი და მამაო დაგვიკავშირდა და ჩვენ ხო გეუბნებით, ჯგუფი არის რომელიც ბერ მონაზვნებზე, მაგრამ აი ამჯერად ჩვენ რამდენჯერმე ქონდა მოსახლეობის გამოკვლევა. ამიტომ აი ახლა ხირსაში იქნება ორი სოფელი, რომელიც გავიყოფით, ეს ექიმები ორ-ორი ექიმი არის, გავიყოფით აი ამ და გავსინჯავთ მოსახლეობას. უკვე მოსახლეობას. დიახ, იმიტომ რომ აი ხანდახან აი ესეთივე შემთხვევა ქონდა ჩვენ ნიქოლში, იმიტომ რომ თქვენ იცით იქ მოსაბერები დარჩნენ. დიახ, დიახ. იქეთ მხარეს, ასე. დიახ. და მეუფემ გთხოვა, მეუფე ისაიამ გთხოვა, რომ მოსახლეობა იქ 110 მოსახლე ვნახეთ, იმიტომ რომ ნუ ხანდახან აი როცა გთხოვს აი ეს ეპარქიაში ის ნამდვილად ეს ამაზე კარგი საქმე რა ვიცი, ჩვენ ჩვენ საგანმანათლებლო მუშაობასთან ერთად გასინჯებსაც ვაწარმოებთ ხოლმე და ამჯერად გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ჯგუფი გაერთიანდება, ჩვენი გავსინჯავთ პაციენტებსაც და ჩავატარებთ იმ საგანმანათლებლო მუშაობასაც და ავარიდებთ ფლაიერებს, რაც ჩვენი საქმიანობის ნაწილია და აი ამ ფლაიერებით უზრუნველყოფაში გვეხმარება ესეთი ორგანიზაცია UARC, ქალბატონი თამლა გაბუნია ხელმძღვანელობს და ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს, აქვს ჩვენ პროექტს ამ ორგანიზაციისაგან. დავარიგებთ ფლაიერებს, ჩაუტარებთ საუბრებს, იქნება გასინჯვებით. აი გასინჯვის შემდეგ თქვათ, აი მედიკამენტების მიწოდება როგორ ხდება? თქვათ, აი კონკრეტულად არ გქონდეთ და მე გადაუგზავნით ალბათ? ძალიან მძიმე კითხვა არის, იმიტომ რომ იცით, აი ზუსტად აი ამასთანა გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ
diagnostic at the Swarish and Monaster Chemonaster ხო ჩვენ თქვათ ფულს ვაგროვებთ ჩვენ თვითონ ჩვენ აი როცა გვევნებიან ვინ არის თქვენი სპონსორი არა ნუ ფალია ჩვენი სპონსორი ჩვენ ყველა აბსოლუტურად ვართ ჩვენ თვითონ ვაგროვებთ ფულს ექიმები და ჩვენ ვაკეთებთ ორგანიზაციას ამას ავტობუსის პროდუქტების წამლის ჩვენ ყიდულობთ და ჩვენ მიგვაქვს აი ეს არის ჩვენი ჩვენ შემთხვევაში ცოტა კერა უკეთესი სიტუაციაა თუ გასინჯვის შემდეგ ჩვენ ერთს მივიტანთ სპეციფიურ დაავადებებზე სპეციფიურ დაავადებაზე ჩვენ ასეთ პაციენტებს ვიბარებთ ჩვენთან ეროვნულ ცენტრში აქ უკვე სახელმწიფო პროგრამა ერთვება და მაგით ჩვენი ადმინისტრაციაც ძალიან ახალისებს ასეთ აქტივობებს ვიკვლევთ პაციენტს უფასოდ და შემდეგ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მკურნალობა უფასოა ასე რომ ამ ხრივ ჩვენ ცოტა უკეთეს ცოტა კიდე კარგ პირობებში ვართ და ჩვენც რო გამოვლინე აი ესეთი პროგრამები როცა არის მაშინ აი თქვა ცეგეპატიტის პროგრამა არსებობს ახლა თქვენი ტუბერკულოზის პროგრამა აი ჩვენ უკვე ვიგებთ ამ პროგრამის და ვაგზავნით რა თქმა უნდა აი თუ პრობლემა ძალიან დიდი მადლობა მნიშვნელოვან და კეთილ საქმეს მადლობა ეწევით და დაგიფასდებათ უსათუოდ ეს საქმე, მით უმეტეს ახლა გავიგეთ თქვენგან რომ როგორ სრულნავთ თქვენი პირადი სახსრებით, იმისათვის რომ შეუმსუბუქოთ ადამიანებს ცხოვრება და იყვნენ ჯანმრთელები. გმადლობთ ამისათვის. დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით. და შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს საპატრიარქოს სამედიცინო ცენტრის წარმომადგენლები ნინო მჟავანაძე და ამასთანავე ტუბერკულოზის ცენტრის ექიმი ხათუნა გუჩმაზაშვილი გვესაუბრებოდნენ პირდაპირ ეთერში.